წინდათ მოგიწყლოთ აი ამ კონტექსტში, ესე იგი თავისუფლებისათვის, ბრძოლის დამოუკიდებლობისათვის, ბრძოლის კონტექსტში მერაპოსტავას შესახებ. მერაპოსტავა ცხადია აი ამ ბრძოლის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პიროვნებაა და მას ძალიან დიდი როლი აქვს ამ ხრივ შესრულებული. მე ვიტყოდი, რომ ძალიან თავისებური. პოლიტიკაში იმიტომ კი არ იყო, რომ ვთქვათ, თუნდაც პოლიტიკაზე იყო შეყვარებული და ამიტომ იყო ანდარაც მთავარია, არა იმიტომ, რომ ვთქვათ, პირადი ინტერესები ჰქონდა რაღაც, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ სხვანაირად არ შეეძლო, იმიტომ რომ აი სამართლიანობის გრძნობა, სამშობლო სიყვარულიც, რა თქმა უნდა, და ზოგად საკაცობრიო სამართლიანობის გრძნობა მისთვის იყო უპირველესი მამოძრავებელი და ამგვარად ამას აღიქვამდა როგორც მოვალეობას. გარდა ამისა, მას მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბავშვური და გულყვილო ხასიათი ჰქონდა, ძალიან ახასიათებდა აგრეთვე საღი აზრიც პოლიტიკაში. და ხშირ შემთხვევაში, თუ კონკრეტულ ამბებს შევეხებით, აი ამ თვისების წყალობით და კიდევ სხვა მისი თვისებების წყალობით, ხშირ შემთხვევაში მან აგვაცილა თავიდან რაღაც პროვოკაციები. ვთქვათ, იგივე იყო ასეთი შემთხვევა, რომ ღალიძგაზე უკვე სიტუაცია იყო ძალიან დაძაბული და შეიძლებოდა მომხდარიყო შეკავება. იქ მან ითამაშა დიდი როლი, რომ აი ეს აღებებულ ხალხსა და მოწინააღმდეგე მხარეს შორის არ მომხდარიყო ფიზიკური შეტაკება. ის თვლიდა, რომ არ უნდა მომხდარიყო აი ეს მსვლელობა, რომელიც შემდეგ ცხინვალში მოხდა. ეს დანაშაული კი არ იყო, სრულიად კანონიერი მსვლელობა იყო, მაგრამ ხელისუფლებას ეს ჰქონდა ჩაფიქრებული და ხელისუფლება ამას გამოიყენებდა პროვოკაციის მიზნით, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება სწორედ რუსული პროვოკაციის სამსახურში იყო დავალებული, ჰქონდა ეს, რომ რაც შეიძლება არარსებული, ასე რომ ვთქვათ, კონფლიქტისგან შეექმნათ კონფლიქტი, რომ შემდეგ ეს გამოეყენებია რუსეთს. და მე მახსოვს, როდესაც ჯერ აი ეს უბედური შემთხვევამდე ცოტა დრო იყო დარჩენილი, როცა მან მითხრა, რომ აი ესეთი განზრახვა ტრიალებდა გარკვეულ წრეებში ეროვნული მოძრაობის, რომ მომხდარიყო ასეთი მსვლელობა მშვიდობიანი ცხინვალში, მაგრამ მასობრივი, და მე ეს გავაჩერეო, წინამდებობა გაუწიო, დავარწმუნეო, რომ ეს არ შეიძლებოდაო. და ძალიან ღირსშესანიშნავია სხვათა შორის, რომ სწორედ აი უბედური შემთხვევის შემდეგ მალევე ეს განხორციელდა. იგი უკვე შემკაებელი ამას აღარ ყავდა. და ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრი იყო სხვათა შორის. იგივე 9 აპრილსაც ასეთი წინადადება წარმოიშვა, რომ თითქოს საჭირო იყო, რომ ბარიკადები აშენებულიყო. მან ეს ჩაშალა. ეს თქვა, რომ ეს პროვოკაცია იქნება და ხელისუფლება ამას შემდეგ გამოიყენებდა, სწორედ იმ საიმ რუსეთი უბრალოდ გამოიყენებდა საინფორმაციო ომში, რომ თითქოს ეს მშვიდობიანი მომიტინგეები კი არ იყვნენ, არამედ რაღაც სხვა განზრახვები ჰქონდათ, სახელმწიფო გადატრიალების და ასე შემდეგ სისულელეები, და სწორედ აი ამისკენ იყო ეს მიმართული. და მან ეს ჩაშალა. ასეთი ადამიანების მოშორება ძალიან საჭირო იყო შემდგომი, ასე რომ ვთქვათ, არსებული გეგმის თუ სცენარის გასახორციელებლად. მე რასაკვირველია, არავითარი დოკუმენტი არ მაქვს ხელში, რომ ვიღაცის გადაწყვეტილება იყოს, ვთქვათ, კრემლის ადგილობრივი ხელისუფლების შევარდნაძის და სხვა ვიღაცის ცხადი ასეთ რამე ქაღალდზე არ იწერებოდა, მაგრამ არსებობს ფაქტების ლოგიკა. და ნუ ყოველ შემთხვევაში 99%-ით მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს შემთხვევითი ის ავარია არ იყო და ის ხელისშემშლელ ფაქტორს წარმოადგენდა და ამიტომ ვფიქრობ, რომ ის მოიშორეს და ჩვენ საქმე გქონდა და გვაქვს დღესაც სამწუხაროდ უზარმაზარ იმპერიასთან. მართალია დღეს საქართველოს მერაპოსტავას დროისგან განსხვავებით დე იურე დამოუკიდებელი სახელმწიფოა, მაგრამ მისი ტერიტორიის დიდი ნაწილი არის ოკუპირებული. და აგრეთვე დანარჩენი ტერიტორიაც არის საფრთხის ქვეშ და დანარჩენ ტერიტორიაზეც უზარმაზარი გავლენა აქვს ხელისუფლების გზით ძირითადად და საერთოდაც მთელი ქსელი აქვს ამ გავლენის რუსეთს.